გამოგვიერთდება ახლავე და მას დაუცვავს სცენას. კიდევ ერთხელ მივესალმეთ ამ მაგარ ადამიანს. სალამი მეგობრებო, აბა თავს რა გავგრძნობთ? ქუთაისი, როგორ ვართ? თქვენ გენაცვალეთ. მე ეს ქალაქი ისეთი დიდი სიყვარულით მიყვარს, რომ რა მოგეხსენოთ. შევეცდები ყველანაირად, რომ ერთი დაუვიწყარი საღამო ვაჩუქოთ ერთმანეთს. მე აქედან არ წავსულვარ ისე, რომ ერთი წამი მაინც დამვიწყებო და ამისთვის უღრმესი მადლობა იმ მასპინძლობისთვის, რაც თქვენ იცით და თქვენ როგორც გჩვევიათ. ეხლა ერთმანეთისთვის ხმაური შევქნათ მეგობრებო. აჰა. ზელი, ზელი. ქსელი, ფიქს, ამნესტია თავისუფლებას. თბილისი, ქუთაისი, თავისუფლებას. პირდაპირ საქართველოდან, პირდაპირ ქუთაისიდან. გამიცენი მერე პერის ფიქსი და რეჟისორი ნოსტაძე მე არ მაცვია არანაირ კვოტაზე დამოკიდებული ვარ და ხელოვნებაზე და მომივიდა მგონი მეტისფერი დოზაზე. სისხლში რომ შემომესია ჩემი პოეზია უკვე იმ დონეზეა მოდი და მოგიყვები რომ ესია ეს ჩემი ქალაქია მორფი და ნაძერები ცოფი. ჩემი ლირიკაა დატანილი ტოფი მიტოვებული და მივიწყებულია პოეტი და დაანებე თავი და გენაღვი სონეტი. ეს სცენიც უკვე მისი რამდენია რამდენი არსენია ეს უკვე მე რამდენე გამთენია მე რამდენე ნიკოტინი ხელში ბოთლი არის ქარი და ქუჩებში ბოდიანი გამახსენდა უძებ მოდილიანი თვალი ცოტა გიჟი თავისებურად ხომ იცი ყველა არის. დამინახე გამარჯობა დამიძახე და მე გამახარებ სულ ცოტა გიკრავ ნახე შეაფასე დააფასე და ამაზე მეტი აღარ შეგიძლია ვიცე და მიჟელი ესია. დამინახე დოლარი რო ტონა არის იქვე ბევრი ტონა მისი მონა არის. მე კი გამაჩნია საერთოდ სხვა სიმდიდრე მჭირდება საერთოდ სხვა მომავალი. მე მაქვს ჩემი დიდი ოჯახი ჩემი ბევრი მეგობარი დამიჯერე მთავარი აქ ეს რომ არის. მე მაქვს ჩემი პოეზია ჩემი კინო და მაქვს მიკროფონი სადაც შემიძლია მიყვინო და ამ და შევიკინო შევერკინო მოვიდა და შევეცილო თუ გიგვიჟი რამე და მე გაგდებ დღეს შევიცინო. ყველაფერი ეს ჩემი სიმინდრეა თავად შეყი ჩამოჭრი შენ და წვავე ყავა. ვცდები ჯერ შენ არ მიცნობ, ვცდები თუ ფიქრობ მიცნობ, ვცდები ჯერ შენ არ მიცნობ, ვცდები თუ ფიქრობ მიცნობ, ვცდები ჯერ შენ არ მიცნობ, ვცდები თუ ფიქრობ მიცნობ, ვცდები ჯერ შენ არ მიცნობ. ეი გამიცენი ოღონდ მერე და იმისი ღალატი ყველაფერი ყოველი წესია დათი ხელოვნება ხელოვნება მარადის პიროვნება გამიცანი ოღონდ მერე და იმისი ღალატი ყველაფერი ყოველი წესია დათი ხელოვნება ხელოვნება მარადის გავაცილე მე რამდენე წელიწადი ყოველ ტო წინ წელიწადი მე რამდენე სიუჟეტი ეპიზოდი რომელიც ხო ჩემი ცხოვრებიდან უკვე შენ იცოდი. დეპრესიულ ნოტაზე რო გადავედი ფოტოზე და არა მზედა ცოდვას ვიდენ ცოდვაზე და გამოსავალს დავეცებ აქეთ იქით ვადეცებ თვალებს ხედავ არავინ არ შემიფარებ. ჩემი პიროვნება მალე ვიში დაბერდება ხელოვნება სახელია მერე მის გარო დარჩება ხელოვნება დააბრალე თუ გასჯიდე მერე გაზომე აწონ და წონე სანამ გადაჯლიდე და მიწოდე ქრიგალიან ქალი რომელიც ხო დაუფერავს აქვე არის. მომავალი შეგუებული ხო არ იდებით თვალის უაზრო ბრალის ხალატი მეგობარის და ის ბრალი დადის. პირდაპირ. პირდაპირ პირდაპირ. პირდაპირ საქართველოდან პირდაპირ საქართველოდან პირდაპირ საქართველოდან პირდაპირ საქართველოდან. ერთად. პირდაპირ საქართველოდან. თქვენ. პირდაპირ საქართველოდან. პირდაპირ. პირდაპირ საქართველოდან. პირდაპირ საქართველოდან. რო იტყვი ვინც წვრიდა ორბიტას მე ვარ. თუ იტყვი რომ მინდა რაც მინდა მე მაქვს. დრო იტყვის ვინც წვრიდა ორბიტას მე ვარ. თუ იტყვი რომ მინდა რაც მინდა მე მაქვს. ეი იცოდე რომ მეცადო ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე რომ ცეწამო ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე რომ მეცადო ეცადე შეცვალო სამყარო. იცოდე რომ ცეწამო ეცადე შეცვალო სამყარო. ბრძოლა ბრძოლა და ბრძოლა სანამ გამარჯვება ჩემამდე არ მოვა. ხასიათი ასეთი მაქვს ეტყობა რწმენა შრომა ბრძოლა და ბრძოლა. თუ რატო არ ასე კითხვა დაუშვიათ ჩემი გენეტიკა უკვე პასუხია. ასეთი გენი გენი ნეტავ ვის ქონია ხო და ვქენი ვწერე ჩემი ისტორია. იარაღი ჩემი ფესვებია გეტყვიან თვლი რომ თავად. სოფი ვარ და ტყვია, განებება გამორიცხულია, სანამ მე ილია თოფურია მქვია, სანამ ჩემი დროშის ქვეშ მორიგი ვარ, ზღვა მიბადება მორიგ, ჩემი ისტორიის მიღმა სულ ომი დევს, სულ ომი დევს და სულ მოიგებს სანამ ქართულად გულიწევს, მოვიდეს ბიჭო ვისაც უნდა მოვიდეს, მომენდე ბოლომდე ბრძოლა მოგიწევს, სანამ მე მეძახიან რომან დოლიძეს, მე არაფრის არ მეშინია, სანამ მე მწამს რო ღმერთის შვილი ვარ, ღმერთთან სულ კავშირი მაქვს, თუკი მე მერაბ დუალის შვილი ვარ. ხო და ოცნებები რამდენი დროა, ოცნებების ახდენის ბრძოლა, ბრძოლა, ბრძოლა და ბრძოლა, სანამ გამარჯვება ჩემამდე არ მოვა, ბრძოლა, ბრძოლა ჩემი ხელობა, ბრძოლის წინ ქართველი სიმღეროდა, პირდაპირ, პირდაპირ საქართველოდან. დრო იტყვის ვინ ცვლიდა ორბიტას, მე ვარ, თუ იტყვი რომ მინდა რაც მინდა მე მაგ, დრო იტყვის ვინ ცვლიდა ორბიტას, მე ვარ, თუ იტყვი რომ მინდა რაც მინდა მე მაგ, იცოდე რომ მეცადო, ეცადე შეცვალო ყველა კუთხე სოფელს, ყველა წინაპარს, ვინც გვშობეს მერე თვალითად გვინახავს, ვისი წყალობითაც დღეს შენ ვიღაც ხარ, ის გინახავ და შენ რას ინახავ? ვიცი არსი მრწამსის, ვიცი ფასი მშობლის და შთამომავალი ვარ, ვისი, ვიცი ყვარელში ილიასი, ხვდება ჩანახატი და ათასი აზრი, ზღვითორშია კაკი, რუსთავში შოთას კალამს, ვინ შეუდარებს, ბოლნისში სულხან საბას მოკითხვას უბარებს, მსოფლიოს ყავდეს ყველას თავის დედოფალი, ხოლო ჩემი დედოფალი მეფეა და ქალი, თუ მე მუქრებიან გრევით მშვიდად ველი. იღიმის ჩემში აღმაშენებელი, თუ ვინმე ენას მართლმევს მოსულა ცუდ დროს, მე არა ჩემში ფარნავაზ გაესაუბროს. ცხრა შვილის დედა და მანამდეც ხურივი, დამარაბდი ჟლეტა და არავინ ტირის, ცხრავე სიკვდილს ხედავს თავის მიწის ფასად, შენც დამშვიდდი დედა, თუ შვილი წავა მსგავსად, ქალი შიგნით ლამაზი, არა გველის სამოსით, ძვირფასო ბიჭებთან ვარ, არა გველის ამასი, ძვირფასო მოვალ გვიან, მანამდე ლექს გიტოვებ, მანამდე ვაჟა მქვია, ფშავში რომ ვიპოვე, შენ ხომ გიყვარს ლექსი, იცი მისი ძალა, შენ მეძახი მეფეს ემოციებს რო ვერ მალო, იქ სადაც იყო გალა, მე თუ არ იციან რომ თუ მეძახი მეფეს ჩემი გვარი ტაბიძია, გამოვიღვიძე აქ მახსოვს დამატრიალა, ცისფერ ყანწელებს რომ გაუსინჯე ფიალა და ეხლა რასაც გწერ აზრმა თავში რომ მომიარა, თითქოს ვიღაცა ყარნახობს აბა თავად კი არა, ძვირფასო მშვიდად აქ ვარ ყაზბეგში ღამეს ვათევ, დილით ვდგებით ადრე მე და ალექსანდრე, მერე დაისი გეზი ქუთაისი და რატო დავსვი კითხვა ვინ ვარ და კი არ მითხრას მაგრძობინოს ლადო, უხდი კახს დიდ მადლობას დღეს რომ არ ვუხდი ხარკს ბაბუა ჩემის მკვლელს, მერე ისევ მონობიდან მონობა კვლავ გაუძელით, რითი დაუძველით რა იყო საფუძველი, ჭავჭავაძე სმენა ენა მამული და რწმენა, ჭავჭავაძე სმენა ენა მამული და რწმენა. და ერთი რამ უფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე. თუ თავად ვიარ შეცვლი შენა მონახას არ მონახავ საკუთარ თავს, მაშინ შენ უბრალოდ მონახარ და თუკი შენ საკარგულ ბედნიერებას უცხოში მონახავ, მასთან შედარებით მონახარ. თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე. ყველაფერი ერთად. თუ თავად ვიარ შეცვლი შენა მონახას არ მონახავ საკუთარ თავს, მაშინ შენ უბრალოდ მონახარ და თუკი შენ საკარგულ ბედნიერებას უცხოში მონახავ, მასთან შედარებით ერთად. თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე. კანონმა კანონი კიდაა კანონა, მაგრამ მე ვერ დამიწესებ კანონს. მიმიღე როგორიც ვიყავი თან, როგორიც ვიყავი სხვა დროს. მე ისევ მოვიხმარ ჟარგონს, ბოდიში მე ჩემო კარგო რომ კვლავ 1000 რამეს მოვიხმარ ისეც რაც კი ეწინააღმდეგება კანონს მათი გამო კორნილი რუტინა გრაფიკი და სამუშაო ადგილი ძვირი. იღვიძებ დანგრილი დაღლილი. მოდიხარ მიდიხარ დაკლული და ძილი. და ძინებამდე საწოლთან გოლთან და მერე მორიგი უსიყვარულო სექს ისევ პოზაში ცოლთან. ზოგი მიღებული ხალხი ზოგი ჩინებულად იკვლევს თავს, რომ თითქოს ბრონ მიღებული არის სამყარო საკაიფო, ეს დრონ მიღებული. ნაზუკი სისტემა ქართველთან მივა და სისტემა კიევს გაკრავს. ქართველი ქართულად ქართულ დარგი მარზანავალ სასმელში ჩაკლავს. რეჟიმი კლავს სისტემას ფლობს რუტინას ყველა სადავს. საკუთარ მახეში რომელშიც გახვევს შენ და გიბურებს საფეში. და შენი ცხოვრების ბოლოს დაღლილით რომ იხვალ ქიარის პირას. სიკვდილი კი არა უარდი ცხოვრია ამაზე ფიქრი გაგყინავს. რო გქონდეს სახლი როგორიც გინდა, იარო სახით როგორიც გინდა, რომ იყო ლახი როგორიც გინდა. შუნდი. იცი გამოგდის ვინც ხარ, მე არ გაკირცხა, ვიცხოვრე უბრალოდ ვინც ხარ გადაივიწყა კეკიდო შეშვი. რა სიტყვის ხალხი, თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე, თქვი რომ თავისუფალი ვარ მე, ჩემი თავისუფალი ვარ მე. ცხელი მყავა ჯერ შენ ცხელი მორემე, ცხელი მყავა ჯერ შენ ცხელი მორემე, ცხელი მყავა ჯერ შენ ცხელი მორემე, მორმე მორმე შენ ცხელი მორმე, მორმე მორმე შენ ცხელი მორმე, მორმე მორმე შენ ცხელი მორმე, მორმე მორმე შენ ცხელი მორმე. ერთმა მიგოცა საერთოდ ყველაფრის ნიჭი, რითიც არ იშოვება ფული. კიდევ აირო თვისება მომცა ამ ყველაფერს, არა ვარ შეგუებული, საკითხი არაა პრინციპის მორალის, მოიჭვები რომ დავიხრჩო ფულში, ბანკსა პარიჟზე მილიონი დოლარის მუღამი, რამ უნდა შენ სოლოს ბულშიტ, იგივე როჟით, იგივე კუშით, უამრავს ხელს უშლით, 500 ლარი არ მქონდა ყოველ საქართველო გუკითხები თუ კი მეწევი რატომ? მანახე შენი თემა ჩემი კარგად იციან რა პრიხო, წევი, კი ხო, წევი, ხოლო ჩვენ არ გაგვაცვა წყლა თუ ვიბრი, ნელი, ქიბრი, მე არ გაგეხსნით რამეს. მე შენ გაგეხსნით ბრინჯას. სხვისთვის ფიქსი, ხოლო შენ მე თუ შემიწოდე, ბავშვები ნუ ეთამაშები, იყვებიან გაშია ლაიქი ნაშები, ნო, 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 მე მარიაჟები, ნო, ნო, მე მარიაჟები. ჩემი გოგონა საფრთხეს არ პატრონი რაიმეს თუ ანუ ვაგდებს, არა და ის არ აწევინებს ფაქტებს არავის ის ყოლში აგდებს. მომე, მომე, შენ შენ შემოცმაო, ჩემი ძმები ყავათ ყველა შემოცმაო, სრულობა ერთგულად დაერთგულად შემოცმაო, საკმაოდ მე ვარ ჩემი ძმების სახე წარმოვადგენ მათ, დიდ ჩემო უარეს სახეს თუ კი არ მათ. წესიერება კი საერთობას სხვადასხვა ინტერესების საერთობას ეს ოჯახია და წევრები ჩემი დავირჩიე ჩემი ბაღია მათი სახლები გავიჭერე ჩემი სახელია დუდა თუ მომისმენ დამიჩიე ჩემი ძმებო ჩემთან მოусმენ დაიჭერე მშვიდობის სამხე სწორობა მხოლოდ თითქოს თავის სამოთხე რატო სწორდება ცორო რასაც ჩვენ ვწინააღმდეგობ უნდა დაიმახსორო. ჩვენც ვსაუბრობთ ჩვენი ცხოვრებით ცხოვრო. ჩემ ძმებს შეეჭვი არასოდეს შევიტარე. ერთ ბავშვობიდანვე ჩვენ ჩვენი სიგიჟე ჩემი ხმა შევიყვარეთ ჩვენი გვიხმაურეთ სადაც თავი ჩვენივე ერთობა ვიღაც ფოთლით არის. ის ფოთლით ერთობა დუდა ფოთლით არის. ამ დუდა ქართლობა არა მოგითხარი. რაც უნდა გეხტება ეს არის ჩვენი ელიტა. ნამდვილობის ზენგან არ არის ეს ამერიკა. ორი თბილისელისგან მოკითხვა ვინ შორიდან გამოვიყოლეთ აქ ვინც მოემატა ჩვენს ელიტას თანდათან. ჩემ გარშემო ჩემი ძმები დგანან ჩემო ძმაო. ჩემი ძმები მყავათ ყველა მგონან ჩემო ძმაო. სრულობა ერთგულად დაერთგულად ჩემო ძმაო. სამ რამეზე ვზრუნავთ და ვქურავთ ჩემო ძმაო. სროლა კულტურულად ჩემო ძმაო. კომფორტულად ჩემო ძმაო. ისე როგორც ყოფილა ისე ჩემო ძმაო. ისე ფიქს ისე დუდა. ჩვენ სულ ერთად ვართ შენ ვერასოდეს არ შლეო. მე კი მოდამ კი მეორე ვცადი მარჯვე. საყვარელო მე ვერ გაწვავი ჯიბებში მე კი არა მაქვს ჯიბეში და პირდაპირ ვიტყვი რომ ვარ. ისე ვემანები მე ვარ ისე ვქნათ ერთი მეორეს და ველოდები ჩანდი ერთად სიმღერაში. შენ კი გინდა ჩანდე დღე. ჩემში ყავით რისკის დოზა, ცოტა მოსვან ხალხშია მე რომ არ ვერ შევაგნებ იმიან ხალხს არც ფულს დაიბონოს, რომ ხომ შემატივლო ბალახს რომ დაიფაროს, ისე ვიცით რაღაც რამ არც არ დაგიმონოს, და მან შერა რომ კაი კი მომიღეს ბოლო. მე კი ახლა დაბაზე ხოლაზე მივყვებ ძალავზებ და მერე გავაღვიძებ ფიქსი სხვა აზრებს შემოგთავაზებ ახალ აზრებს ახალ თემაზე რასაც არ დაგვირდი გამოგრჩა თემაზე საზანოზაზე ვარ ვკავ და ვინ სხვა თუ რა მოხდება არ ვიცი და კვლავ ფილტრებს მე ვეწევი გავსვა ნერვოზი და ყველა ძმაკაცი ხარ და მედის ხარ მეძებს ყველა ბანკი გამოსულები არიან რომ აიღონ ხარკი კარგი და როგორ ვეღარ ვიყი მთელი საქართველო ვალშია ბანშია ქვეყანა გვაქვს გამოსა. ვინ შრომობს, იმ შრომობს, შენ შრომობ, შენ შრომობ, ვინც ეძებს, ის პოვრობს, ვინც ვერ ძვებს, ვერ ცხოვრობს და წერს ტრეკს მკვლელს და აწერს ჩემს ხელს და წერს ტრეკს მკვლელს და აწერს ჩემს ხელს. მიშკასთვის მაური ის ვინც ის ყველაფერს აფრალებს ბედს რომ არ გაუმართლა ამ მეჯავრებით მეწოდებით მართლა ასეთი ყველაზე მეტ სიტყვავს რატომ მე არ ვიცი მაგრამ ეკუთვნის რომ კითხო ხო არ გაკეთებ არა წელზე ფეხში დგავს ისეთ როგორც ხსენი წელს და მერე იტყავს ბებისას და კიდე ნახავ ახალ დევს ვერ გადახვალ სხვაზე ჩვენი და ვინც წევს კლასის ქსელს კლავს წევს კლასის ქსელს გავს. დილის ექს აბი ექს ქალი სექს ცხრაზე ექსი ლამ გასასვლელში ბლუბერი ბლუბერი და მაგრად უნდა გვინდა ფულები ფულები მაგრამ თუ კი გინდა ფულები მულები და გავატრიო ტრაკი ჩემ თავს მე 24 7 ჰიპ კიდევ პირდაპირ მოგიტან მოგიტან თუ მომინდა თუ მინდა მე იასნია ვერ ამასებს შრომას დედის გადამოკიდებულ სიგარეტის ფულზე გაზრდილი დედას ისევ ჩემი შრომის ფასად რასაც შოვლობ შოვლობ მდგარ ნაბიჯს არა შოვს. ვინ შრომობს, ის შოვლობს, შენ შრომობ, შენ შოვლობ, ვინც ეძებს, ის პოვრობს, ვინც ვერ ძვებს, ვერ ცხოვრობს და წერს ტრეკს მკვლელს და აწერს ჩემს ხელს და წერს ტრეკს მკვლელს და აწერს ჩემს ხელს სმენა. მე გაწვდი ჩემს ნაზრებს, ჩემს ნაზრებს და მასწორებს და კი ვკითხულობ პეჩი და კი ვსკროლ. ჩემი გამოთვლილი ნოტები და როცა მივა. სიკვდილში რაღაცა გეტყვი და ჩემთან დიდი რამე წივი მოსული რა თქმა უნდა ვერ იღები წამ შეუდგა სულ რო წამ შეუდგა სულ რო თასმა შეუდგა. და ერთი კვალდებულება არავის არავისთან არ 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 წევს რომ არაფერი არ. ვინ შრომობს, ის შოვლობს, შენ შრომობ, შენ შოვლობ, ვინც ეძებს, ის პოვრობს, ვინც ვერ ძვებს, ვერ ცხოვრობს და წერს ტრეკს მკვლელს და აწერს ჩემს ხელს და წერს ტრეკს მკვლელს და აწერს ჩემს ხელს. ვინ შრომობს, ის შოვლობს, შენ შრომობ, შენ შოვლობს, ვინც ეძებს, ის პოვრობს, ვინც ვერ ძლებს, ვერ ცხოვრობს. ქრისტისთვის ხმაური მეგობრებო! მოგესალმებით ქუთაისო, როგორ გრძნობთ თავს? შენ და ისტერიკა თამაშობს რომ იყო გუნჯი მე ვარ. რა მემართება ქრისტერიკა როცა შენ სულში სულში სული. შენ წინ ისტერიკა თამაშობს რომ იყო გუნჯი მე ვარ. რა მემართება ქრისტერიკა როცა შენ სულში სულში სული. გამოდარები მე ვაკეთებ თუ გამიმართავ. ტვინი არ მომიკლა ხელს თუ არ გამიმართავ. მართალი ხარ მართლა საკუთარ თავს თუ მართალ თუ გინდა მართალი ჩვენ იყავით ის მომეც არ რა უნდა რომ არასასურველი სტუმარი არ იყო არასასურველად თავი რომ არ გაიხადო. არა მარტო დღე ის ხვალისკენ რომ გაიხედო ან მოკლედ უბრალოდ საკუთარ თავს. ხომ არ გეუბნები მნასავი ვით დიდი მომე გეუბნები რომ არ მიყიდო და მოკლედ გასაგონოთ ისად მუდამ მუდამ სხვა რომ გამობანოთ სხვა შენ ვერ უშვებ ბოლოს კი ხალხს ხომ არ ხო პრობლემები ხო პრობლემები. მერე არ გამიშინა დაანხები პირობებმა გადაუნდა ადამიანის სიკვდილი რომ უბრალოდ ჩემ პრობლემა და რიგზე კაი შეგეძლო და ხელი არ შემიწყე კაი ვერ შეძელი თუ არ მომიკითხე კაი მე ხო ამას მარტივად ვიწყებ რავი და შენ პანიკეს რატომ იწყებ მუდამ არ ჯერა მეგობრობის როცა დრო მოდის და ვერც ერთის და ვერ ვხედავ კომპრომისს როცა კომპრომისის ვერ გრძნობ მოტივს როცა მასზე უნდა წახვიდე ვერ გრძნობ როდის როდის რატომ იწვევ ჩემი ნერვების მორიგ გაშლილობას ისიც არის ფიქრო გავარბივარ წყალდიდობას გაძლევ პირობას შიდად ვარჩევ ცკიდობას სიამოვნებით და გველოდები მორიგ წესს კარგად ვიცი ვინც მოიპრეს ის მოიგებს და თუ ვინმეს უნდა მოქმედებიდან გამომიყვანოს და მას მოვიდეს მიპოვიდეს ვინც შეწყვიტა ისტერიკა ამას ჯობს რომ იყო გუნჯი ვიდრე ვარ შემემართება ჰისტერიკა როცა შენ სუფჩივი ვინც შეწყვიტა ისტერიკა ამას ჯობს რომ იყო გუნჯი. ასეთ ქალებს რა სურვილებს რა ტანებს, მაგრამ მთავარი ის ას მიხვდე რა, ასურთ ქალებს და თუ რა სურთ ქალებს, მგონი ჟღერს აბსურდად. მთავარია რა ასურთ მათ, რა სურთ ქალებს, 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 მოგესალმება სუსტი, კი არა და ზუსტი, სქესი ზუსტი ვერსით როგორც წესი, როგორც გოგო ჩვენში, მაგრამ ეს არაფერს ცვლის, რადგან როგორც MC ზურავი ნუ გამიცი, ბევრ კაცზე უკეთ, ბევრ კაცზე მეტად, საკუთარი თავი ჩემი თავისი მედად, ჩემი შრომით, ჩემ თავთან ერთად, ბევრ კაცზე უკეთ, ხო ბევრ კაცზე მეტად. გამუდმებული რუტინა, ერთი ეროვნება, ქალებს არა არ სურთ ეს და როცა ყველაფერი ერთმანეთს დაემგონება, ყველა ქალი ეცდება რომ გასრულდეს, ვინც არ უნდა იყოს შენს გვერდში, არის ერთი რამ, რასაც ვერ შეცვლი, მათ ჯერ საკუთარი თავი მოეწონა შენს გვერდში, ამის შემდეგ მოეწონენ მერე შენ ნუ იქ სამი შავი, შავი, შავი. ესე იგი შეგვიძლია ერთად ჩავაქროთ ჩუქი. ცოტა მშვიდი, ცოტა შავი არი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ერთად ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. იქ არის ჩემი ბინა, ათხოვანი დილა დაიწყება როგორც წინა. დილიდან ჩალიჩი, ჩალიჩია რუტინა. რამე თუ შეგატყებენ უეტყვი პოლიციას. ხარისხუბებს ხო იცი რო არასოდეს დინავს. ნუ ატეხენ განგაში, ისე წეხენ გაცილაობა ნაიკი ბაში, ისევ ბოლში არის გაფარული დილის გარეშე. ჩემი ძმა გაცებით უბანი ხმარიაში. საკა ისევ შარში ერთად დაწესებაში. სპარტაკა კი ისევ გამოვედის ზონაში. მალავ ისევ შეიარა ფონი ჯალაში. ჯარი რომ მოიხიო სხვა ქვეყანაში. ლატო ისევ შტატებშია ამერიკაში. მე კი ისევ დავთრევი და მთრანი მივალში. ვცდილობ რომ შევეშვა გადავაგდო თამაში. მოკლედ ასეთი ამბები არის უბანში. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ერთად ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. არ იცინებს ალფა წოლებს ზიად. ჩემი უბანი თვლებს ბიჭო ფოზებს ზიად. წესით უნდა მოგესმინათ ღამის მკურნელი ბიჭები დოზებს სმიათ. დილიდან ხოცვია ღამის უბანი. თუ უთხრობ ხო ხო არავის უთხარი. ჩემი ძმა გამოვიდა და თავისუფალია. უბანს უხარია, რადგან უბანია. დაიმსახურია კი მას უბანმა მხარი. ისევ ფინიშია სწორი. მოხდება ვის შენ, ვისაც მეტყვი ყოფილიყავი სულ ჩემთან, ყოფილიყავი სულ ჩემი, ყოფილიყავი სულ ჩემთან, ყოფილიყავი სულ ჩემი. ჩვენ ვიყავით ერთი და ყველაზე მეტი, და ყველაზე მეტი. ნამდვილად გავდარეკი და ჩემს ავითარებ სოლ მოდურად მას. მგავს ყურადღან, ხანა ჩემ მამში ჰიპ-ჰოპურად ჰა, ამბავენ მასზე რომ აპრენს. არ მეგონა ვინმეს ასე შევიყვარენო. შენთვის შემგან ერთი ამანათია, მოდი ჩამოგიყვი საყვარელო რაც გვაბადია. ეს ჩემი ლექსები და რამდენიმე ჩანახატია. და ჩემი ფიცი არის გარანტია. არ იქნებ რომ შეწირ ვიღაც გიჟი ფსიქოპატია. შეიძლება ცოტა სიგიჟეა, მაგრამ ფაქტია, თუ კი მანაც მე სიგიჟე არ მამატია. რაც მეცხოველია დრო ფუჭად გამიფანტია, მეცნიერება შენი თვალები რომ მანქნია. დატუჩებს როცა შენი არომატია. გასაფთარი და გაზაფხული წადია, შენში კი ყველა დრო ხო წელიწადია. მე უშენოდ აქ ვერაფერს შევძლებ, მე უშენოდ აქ ვერაფრით გავძლებ, არა და შენც იცი გაქცევას ვარჩევ, უბრალოდ არ მინდა მარტო რო გარჩევ. ტანო, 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 უცხოდ მარენგო, არა არ მეგონა ვინმეს ასე შევიყვარებო. ტანო, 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 უცხოდ მარენგო, არა არ შენი. შენი კეკელა მარდო. გულსა ყურიან დამაშვალსა რას შეგაყვარდო. თუმცა შენ გაქთმა ვიყავ ყოვო სად გავიზარდო. უშენოდ ხილვა არ ვისიე სულს შევიზარებო. უშენოდ ხილვა არ ვისიე სულს შევიზარებო. მან შეტელეფონი ვარ დაკავებული მე. ნუ მოგიკალი ტვინი, მე ჩემი ტვინის ხედავს, მე შენს გამო დავტირი. რომ ვერ ვიცლი თქვენთვის ამას, რატო ვერ მივხვდი? საერთოდ არ გვაქვს დრო, საერთოდ არ გვაქვს დრო. დროულად ჩემი დროით დროს არ აქვს ლიმიტი. საერთოდ არ გვაქვს დრო, საერთოდ არ გვაქვს მე ყოველი დილის საუზმეზე სისხამ სითხე სისხლივით გადავისხავ და მერე გეგმასავ ნუსხავინ დღისას თუ რაც უნდა მექნა და ვიზა მიზანი იგივე დღეისთვის ტვინში იგივე დევიზი გაისმის. მიეცით კეისარს კეისრის კეისი ან კეისარი გაისვრის. ამბობენ ფულია დრო დრო ფულია ფინანსი. მე კიდე მგონია რომ დრო ფულზე ცოტაა და ფულზე არ გეგონოს გიკითხავ მორალებს პირიქით დედაც შევეშვი მორალის ფული თუ ჯოჯოხეთს ანათებს აგვინდებ ვინმე მილიონი დოლარის. ხალხი შემყურე უბრალოდ მივხვდი რომ ხალხი უსინათლოა. ხალხზე ფულზე ნერვებზე ფაქტზე ცოტა რაც დარჩა დროა. მანამ თუ ჩემს ქუჩაზე გაზაფხულის არ მოვათვე მე თვითონ მივალ და მოვათრევ ისე და თუ აზრობ. მერე პირველ რიგში დაადრევე დავამტვრევ ჩემს ტელეფონს და ვეღარ წამართნევენ დროს და და ნუ წყვეტლივ რეკავს ზუმზე ეკრანს ისევ რეკავს სწორ თითქმის ნერვზე მისმევს ეკავს თითქოს ოღონდ წვიმი არ მომიკლა მეტი და თუ გინდა აფრინე საფოსტო მტრედი საერთოდ ყველა ქსელს ჩემია მარტო. არ მოგემსახურები ვარ გასული ზონიდან და თავად ნახავ თავად ვნახავ თუ შენი ვარ მგონი ისეც გაგიჟებული გავთიშე ტელეფონი ვარ დაკავებული მე. ნუ მომიკალი ტვინი ჩემი ტვინის ხედას მე შენს გამო დავტირი. მე შენი რომ ვერ ვიცლი თქვენთვის.